ქართველი ბეჭდდება თავის ქვეყანაში. რა აღლია მადლი სული ისედაც რატო აღლია? ღმერთი რო გვიყვარდეს, საქართველოდან ქართველი არ გარბოდეს იქნება. ხშირად ვამბობ, რომ შენ რო საშუალება გაქვს და რო ამუშავებ ადამიანს 12 და 8 საათი, 604 საათს არ მიცემ. ღმერთი ამბობს, როგორ გიყვარო მეო, თუ ის არ გიყვარსო, ვისაც ხედავ. და კიდევ მეტი თუ ქრისტიანი ქვია, მარტო მოყვარეები არ გიყვარდესო. მაგრამ ეს კიდევ ამბობ, რომ ენაზე რჩება და არის კიდე ენაზე მარტო, იმიტომ რომ ჩვენში არა ღმერთი და ჩვენში რო ღმერთი იყოს, ღმერთის ძალით არ გუშში არ შედის. ხელს რა უშლის? თავმოყვარეობა, ეგოიზმი. ხელს რა უშლის? ამპარტავნება, ეს უკვე განკითხვაში რო განკითხვით რო ვარ დამადებული, საერთოდ ამპარტავნები, ამპარტავნება კიდე საკუთარი თავის უცოდინარობიდან მოდის.